ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემა, რაც შეეხება სპორტულ ფეხბურთის სკოლას. ბავშვთა ფეხბურთი უკაცრავად რა ბატონო ირაკლი თქვენ გესმოდეთ ეს ყველაზე 160 ბავშვი იწყებოდა და დაგვედება ეხლა ისეთ რამდენია ბავშვი განახევდა კიდე უფრო ნაკლები 60 ბავშვი და ის იმიტომ რომ იქ არის საშინელი პირობები თუ კი რაღაცა გამოიძებნება ბიუჯეტში მე მგონი ეს ძალიან პრიორიტეტულია ბავშვთა ფეხბურთი და ფეხბურთი საკვანი დაეცა ფოთში და ფოთი უნდა იყოს მაინც ამ იმაზე ბატონო Marco Aquani,